ოკუპაციის კვირეული მუნიციპალიტეტში. საქართველოს თავისუფლებისთვის დაღუპული ადამიანების ხსოვნას პატივი დღეს შოროპანში 1924 წელს ბოლშევიკური ჩეკის მიერ დახვრეტილთა ხსოვნის მემორიალთან მიაგეს. პატივგების ცერემონიაში მონაწილეობას ადგილობრივი მმართველობა, გამგეობის კულტურის სამსახური, შემოქმედებითი კოლექტივები, სკოლის მოსწავლეები და რიგითი ზესდაფონელები იღებდნენ. მამა გიორგი რევიშვილმა გარდაცვლილთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა. ქართველ გმირებთან ერთად პატივი დღეს უკრაინაში დაღუპული ადამიანების ხსოვნასაც მიაგეს. ქართულ დროშასთან ერთად ღონისძიების მონაწილეებმა უკრაინული დროშაც აღმართეს. მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი ჩვენი ღონისძიების ფარგლებში ჩვენ ამავდროულად თანადგომას უცხადებთ უკრაინელ ხალხს. თქვენ ხედავთ, რომ უკრაინის ფორმაში ჩაცმულ ახალგაზრდებს ქართული დროშა უკავიათ. ეს იმ ცრემლის გამოძახილია, რომელიც უკრაინაში დაიღვარა ქართველი ბიჭების მიმართ. ისინი გმირებად დაბრუნდნენ საქართველოში. ხოლო ქართველებს უკრაინის დროშა. ეს ჩვენი გულის ტკივილია, ჩვენი თანადგომა. ჩვენ პატივი მივაგეთ მათ ხსოვნას, ვინც სხვადასხვა დროს 1921 წლის თებერვლიდან მოყოლებული, იგივე 1924 წლის 30 აგვისტოს საქართველოს ერთიანობას და მთლიანობას თავი შესწირეს. მამა გიორგიმ აღავლინა მიცვალებულთა მოსახსენებელი სულების პანაშვიდი და ესწრებოდნენ აქ გამგეობის კულტურისა და შემოქმედების ცენტრის აღსაზრდელები, მომღერლები და შემოქმედებითი კოლექტივი. დღეს შეწირა თავი ჩვენმა ახალგაზრდებმა, ჩვენმა იუნკერებმა, ჩვენი ქვეყნის გათავისუფლებას და ჩვენი ქვეყნის დიდებას. ჩვენ ქეთს მოვიხდით, მოვდივართ ყოველ წელს და პატივცემთ იქ დაღუპულ ადამიანებს და ჩვენ თანამებრძოლებს. ჩვენ ასევე დიდი პატივი მივაგოთ უკრაინაში, ბოლო პერიოდში დაღუპულთა ხსოვნას. ისინიც თავისუფლებისათვის იბრძოდნენ, მათაც თავისი ქვეყნის სიამაყე და თავისუფლება სურდათ. მე მადლობას მინდა მოვახსენო იმ ორგანიზატორებს, ვინც ეს მოაწყობდნენ. მისასალმებელია, რომ დღეს გამოვედით ჩვენ აქ მემორიალთან, ზესტაფონის ხელისუფლება, ახალგაზრდობა, მოსწავლეები და როგორც ნახეთ, შესანიშნავად წაიკითხეს ბავშვებმა ამ დიდ ტრაგედიასთან დაკავშირებით დაწერილი ლექსები და სხვადასხვა სახის პროზაული ნაწარმოებები. ამ მოვლენაზე, რასაც ჩვენი საქართველოს ინტერვენცია ქვია 1921 წლის 25 თებერვალს მოხდა, მრავალი ლექსი დაწერილა და მეც მინდა ლექსით გამოვხატო ის ჩემი დამოკიდებულება ამ საშინელი ტრაგედიისადმი. ამ ლექსს ქვია სიონის ცრემლი. ბარბაროსულად ღრიალებს მტერი, დადუმებულა ცრემლით სიონი, თავისუფლების ხმას კარგავს ერი და იტანჯება კალაქტიონი. ჩვენ დღეს მოიხსენეთ ის ვაჟკაცები, რომლებიც საქართველოსთვის გული უძღერდა და საქართველოსთვის თავი დადეს, დღეს მოიხსენეთ ეს ვაჟკაცები და მათ სახეზე გადავიხადეთ მოსახსენებელი პანაშვიდი და უფალ შევეღებთ მათი სულები. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოსთვის და ქვეყნისთვის დადებული თავი ყოველთვის ცხონებულია და ყოველთვის უფალთან არიან და ჩვენც შევეღებთ კიდევ ერთხელ უფალს მათი სულები და ღმერთმა ათენში აღმოს მათი სულები. ჩვენ კიდევ დაგლოცოთ ღმერთმა, გაგახაროთ და გაგაძლიეროთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს. როგორც ცნობილია, ზესტაფონში დაბა შოროპნის ტერიტორიაზე 1924 წლის 30 აგვისტოს იქ, სადაც დღეს მემორიალური დაფაა აღმართული, ბოლშევიკურმა მთავრობამ თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანები ვაგონში გამოკეტა და შოროპნიდან მოშორებით სავარაუდოდ კაბელების ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე უმოწყალოდ ჩახოცა. დახოცილთა რიცხვი სავარაუდოდ 300 ადამიანს შეადგენდა. მათი ხსოვნის პატივგების ღონისძიება დღეს გამგეობის კულტურის, განათლების და ძეგლთა დაცვის სამსახურმა დაგეგმა. მემორანდუმი ადგილობრივ თვითმმართველობებში ელექტრონული მმართველობის ხელშეწყობაზე. ამ მიერიდან მოსახლეობას ადგილობრივი მუნიციპალიტეტებისათვის მიმართვა სახლიდან გაუსვლელად ელექტრონული ფორმით შეეძლებათ. მემორანდუმის სერვისების განვითარების, საჯარო რეესტრისა და მონაცემთა გაცვლის სააგენტოებს შორის იუსტიციის სახლში გაფორმდა. დოკუმენტის თანახმად იუსტიციის სამინისტროს საქმის წარმოების ელექტრონულ პროგრამაში პირველ ეტაპზე მხოლოდ 7 მუნიციპალიტეტი ჩაერთვება, როგორც სერვისების განვითარების სააგენტოში ამბობენ, ახალი ტიპის მომსახურეობა მოსახლეობისათვის კომფორტული იქნება და მათ დროსა და ფინანსურ რესურსებს დაზოგავს. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო აღნიშნულ პროექტს ევროკავშირის დახმარებით ახორციელებს. გაფორმდა მემორანდუმი, რომელიც გულისხმობს
დოკუმენტური ელექტრონული სისტემის დანერგვას მუნიციპალიტეტებში, რაც ხელს შეუწყობს დოკუმენტური ელექტრონულ სისტემაში გადაყვანას, დოკუმენტების მიღების დაჩქარებას, მათზე რეაგირების და კონტროლის გაუმჯობესებას. ეს პროგრამა შექმნილი არის 2007 წლიდან, გულისხმობს დოკუმენტური ელექტრონულ სისტემას, დანერგილი არის 30-მდე სახელმწიფო უწყებაში. დღეს გაფორმდა მემორანდუმი რამდენიმე უწყებას შორის, რომელიც მხარს უჭერს ადგილობრივ თვითმმართველობებში ელექტრონული მმართველობის დანერგვას და ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელს შეუწყობთ თვითმმართველობებში როგორც მომსახურებების, ასევე თავად პროცესების უკეთესად მართვას და ადგილობრივ თვითმმართველობების უფრო ეფექტურად ფუნქციონირებას. დაბრუნება 6 ეულში და მესამე ადგილი საფეხბურთო სეზონის საგაზაფხულო ეტაპის წინ. ზესტაფონისა და სპარტაკის ორთაბრძოლა ეროვნული ჩემპიონატის მე-17 ტურის გადადებული მატჩი იყო, რომელიც დეკემბერში უნდა გამართულიყო, თუმცა ფეხბურთის ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილება მის თითოეულობის გამო ამ დროისთვის დაგეგმა. მატჩის დაწყების წინ სტადიონზე სპორტსმენებმა და მთელმა საზოგადოებამ პატივი უკრაინაში თავისუფლებისათვის დაღუპულთა სულებს მიაგო. სპარტაკთან მატჩი ფეროელთა მაისური 9 ფეხბურთელმა პირველად იასპარეზა. გამარჯვებაც სწორედ ახალწლოვანთა გოლების წყალობით იქნა მოპოვებული. ეს მატჩი მასპინძლებისათვის სატურნირო თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი გახდათ. ანგარიში მათ 31 წუთზე გახსნეს, როცა დიმიტრი ტატანაშვილი გრიგოლ დოლიძის გადაცემის შემდეგ დასარტყმელ პოზიციაზე აღმოჩნდა და ეპიზოდი შედეგიანად დაასრულა. ანგარიში ორამდე 58 წუთზე მორიგის სტანდარტის შესრულებისას ბრაზილიელმა სანტოსმა გაზარდა. შეხვედრის დასრულებამდე კი 7 წუთით ადრე კიდევ ერთი გოლი მოედანზე მეორე ტაიმში აქტიურად შემოსულმა გიორგი ფანცულაიამ გაიტანა. სპარტაკთან შეხვედრაში მოპოვებული 3 ქულის წყალობით ზესტაფონმა სატურნირო ცხრილის მესამე პოზიციაზე აინაცვლა. სეზონის პირველ შეხვედრას კი ზესტაფონი 26 თებერვალს გამართავს. დავით აბაშიძეზე ის ზუგდიდს უმასპინძლებს.